დილამშვიდობის ეს საქართველო. დილამშვიდობის. დღეს ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია იწყება. რეგისტრაცია სამი ეტაპისგან შედგება და საგამოცდო პროგრამაში სიახლეა ის, რომ მესამე სავალდებულო არჩევითი საგნების ჩამონათვალი გაფართოვდა. ცვლილებებზე საგამოცდო პროგრამაში რეგისტრაციის ეტაპებზე და ცნობარზე, რომელიც აბიტურიენტებისთვის ერთგვარი გზამკვლევია შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი სოფიო გორგოძე ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ქალბატონო სოფიო, რა ეტაპების გავლაა საჭირო ერთიან ეროვნულ გამოცდებზე რეგისტრაციის გასავლელად? დიდი მადლობა კითხვისთვის. პირველი ეტაპი ეს არის რეგისტრაცია, რომელიც მიმდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ ონლაინ ვებგვერდზე online.naek.gr. რეგისტრაციის გასავლელად აბიტურიენტებმა უნდა ნახონ პირველ რიგში ცნობარი აბიტურიენტებისთვის. ეს არის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი, სადაც არის მოცემული ინფორმაცია არა მარტო რეგისტრაციის პროცედურების შესახებ, არამედ იმ პროგრამების შესახებ, რომლებიც გამოცხადებული აქვს წელს უნივერსიტეტებს და ასევე ყველა დეტალია მოცემული გრანტის განაწილების შესახებ, ჩარიცხვების შესახებ, საფასური რა არის თითოეულ პროგრამაზე, რა კოეფიციენტი აქვს მინიჭებული თითოეული ჩასაბარებელი საგნისთვის უნივერსიტეტს. ამიტომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია იმისათვის, რომ გააზრებული არჩეული გააკეთოს აბიტურიენტმა, გააზრებულად დარეგისტრირდეს და აირჩიოს პროგრამები. და როდემდე არის რეგისტრაციის ვადა? რეგისტრაციის ძირითადი ეტაპის ვადა არის 4 აპრილის 6 საათამდე. ამ ეტაპზე აბიტურიენტები თავიანთ პირად მონაცემებს შეიყვანენ ბაზაში, ასევე მონიშნავენ ქალაქს, რომელ ქალაქში სურთ რომ გაიარონ გამოცდა და აირჩევენ საგნებს. ეს ეტაპი როცა დასრულდება, შემდეგ 4 აპრილიდან 10 აპრილის ჩათვლის მათ შეუძლიათ შეცვალონ ან დაამატონ საგანი. თუმცა პირველი ეტაპი თუ არ ექნებათ გავლილი 4 აპრილის ჩათვლით, ისინი შემდგომ ეტაპზე ვეღარ გატაბლენ. ან ძალიან მნიშვნელოვანია ამ ვადამდე რეგისტრაციის გავლა და რა არის მესამე ეტაპი, რამდენადაც ვიცი, სამი ეტაპისგან შედგება. მესამე ეტაპი ეს არის პროგრამების ცვლილება, ანუ აბიტურიენტებს მაშინაც კი, როდესაც უკვე ჩაბარებული აქვთ გამოცდები და იციან თავიანთი ქულები, მაშინაც შეუძლიათ უკვე პროგრამაში ცვლილება შეიტანონ. ანუ შეგახსენებთ, რომ აბიტურიენტები აკეთებენ ჩამონათვალს პროგრამებისა, სადაც უნდათ რომ ჩაირიცხონ. ამ ჩამონათვალში შეზღუდულები არ არიან და ვურჩევთ, რომ რაც შეიძლება ვრცელი სია გააკეთონ იმისათვის, რომ მათი შანსები მაქსიმალურად გაიზარდოს და აი ამ პროგრამების შეცვლა უკვე როცა იციან თავიანთი ქულები და იციან რა შანსები აქვთ თითოეული მიმართულებით და როგორი კონკურსია, ამასაც კი ხედავენ შემდეგ ბაზაში. ამის შემდეგ შეუძლიათ მათ აპელაციების მეორე დღის 6 საათამდე პროგრამები გადაანაცვლონ, შეცვალონ და ესე ვთქვათ, შემდეგ დაელოდონ ჩარიცხვებს. და თვითონ საგამოცდო პროგრამაში თუ არის რამე ცვლილებები? საგამოცდო პროგრამას რაც ეხება, ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაში არის ფორმატში მცირედი ცვლილება, რაც რის შესახებაც ჩვენს ვებგვერდზე არის ინფორმაცია და აბიტურიენტებს გთხოვს, რომ გაეცნონ. რა შეეხება მესამე საგნის ნუსხის გაფართოებას, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ესეც მნიშვნელოვანი სიახლე აბიტურიენტებისთვის. თუ მაგალითად ჩარშან მათ მიმართულების მიხედვით შეეძლოთ მესამე საგნად ისტორია ან მათემატიკა აერჩიათ, წელს გაფართოვდა ამ საგნების ნუსხა, და თუ კი მაგალითად საბუნებისმეტყველო მეცნიერებებზე აბარებენ, შეუძლიათ აერჩიონ ფიზიკას ან ქიმიას. ყველა ეს ინფორმაცია თუ მესამე საგნად ანი რა საგნებიდან შეუძლიათ აირჩიონ, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ცნობარში არის მოცემული. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატება მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებები. რა თქმა უნდა, წარმატება ყველა აბიტურიენტს, ჩაბარებას წელს.